მოვედი უნივერსიტეტში. ყველა აქ ვართ. ეს არის ლიზა. ძალიან ცხელა, რაც ცოტა პრობლემური არის, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერები ვართ. ჩემი ბარგი ნახეთ. აქ არის ანა მარიას მანტია, ეს არის ჩემი გამოსაცვლელი და მეიქაფი რამდენი წამოვიღეთ თხოვთ. ბოლო დადება. ოღონდ ანუ იმდენი რამე მაქვს, ვერ შემოვდივარ. ახლაც მახსოვს პირველი დღე, აი ამ კარში ზუსტად რო გავიჭედე და ამ კარში მარტო პირველ დღეს არ გავჭედილვარ მეგობრებო, ერთი სამჯერ მოვყევი, ოღონდ მართლა. აუ, ლიფტში უნდა გადავიღოთ ბოლო ფოტო უეჭველი თან. ეს ხდება ჩვენი აუდიტორიიდან. ბარმენები, აქ DJ აქ ვარ. You can be my daddy if you want to. You can be my daddy. უკვე დალევა მინდა. ყველას დამთავრებას. Present your face. Must be a cash present your face. Me get up out my seat. Don't make me. კაი, ვიწყებთ რეპეტიციას. რა კომენტარს გააკეთებდით კავკასიაზე? რა გიყვარდათ ერთი და რა გეზიზღებოდათ აქ? ხალხი, ლექტორები. მიყვარდა თუ გეზიზღებოდათ? მე მიყვარდა ლექტორები. მაქსიმუმ 10 კაცი, მაგრამ მევასებო და სიუს ცეზარი მეგობრებო, ჩემი ტოპ. ლობიანი ლორი მგემრიელი. სიუს ბრინჯი და კარტოფილი ფრი მექსიკური სოუსით. უტოპესი. და არ ის არაფერი, ბურგერი. ა ბურგერი კატასტროფა მართლა. მაგრამ ცივი ყავა გვაქვს ძალიან მაგარი, ვინც ჩააბარებთ პირველი ეგ დალიეთ. და შენ მაინც დაიმახსოვრე, მე ვერ დავიმახსოვრე. ძალიან დავიღალეთ. მე საკვერცხეები ამტკივნდა. ტურიზმის სკოლა! ანუ ხალხო, ვერაფერს ვერ ვხედავ როგორ მაქვს ვაიმე. იქიდან ვაფშე ვერ ვხედავ. იმენა ბრმად ვიკეთებ. თვალები ძალიან ცუდად გავიკეთე. აი ძალიან ცუდად. ვერც მე ვერაფერს ვერ ვხედავ და იმენა, ანუ სარკე მჭირდება სასწრაფოდ. ვაიმე ძალიან ცუდად ვარ, ანუ მეიქაფიც ძლივს მოვასწარე და საზიზღრად ვარ თან. ყველაფერი ბედნიერებას. ვაიმე როგორ ცხელა! როგორც ანუ მუსიკა რა არის ჩართული ბოლო. ძალიან მოფლიანო და შიგნიდან ჩანთა მიკეთე ამან. ვერ დავჯექით ვერასდროს და ძალიან ცხელა. კავკასიის უნივერსიტეტის. რომ სადღაც შეიძლება გაჩერებულიყავით და ბრძოლა შეგეწყვიტათ. რა ჯანდამაბ ჩაგაბარებინათ კავკასიის უნივერსიტეტი. რა ჯანდამაბ ჩაგაბარებინათ კავკასიის უნივერსიტეტი. მაგას ვფიქრობდით ყოველდღე ალბათ. და ეს ყველაფერი იმისთვის, რომ დღეს აქ ჩვენთან ერთად მდგარიყავით. მე თქვენ გილოცავთ ყველას, თქვენ ეს მოახერხეთ, შეძელით და მოიპოვეთ ასე ნანატრი ხარისხი. ვამაყობ თქვენით, ჩემო კურსდამთავრებულებო. Form their families. That's a statistical fact. You should be very proud of yourselves. Give up. Never, never, never give up. Keep the love of your country and its blessings close to you for many years to come. Third, Ilia Chavchavadze, reformer, thinker, and national icon, believed deeply that tradition and progress can walk side by side. He, as you know, he was referring to the Tergi River view, but wherever it leads, may you walk it. ეს არის ყველაზე მაგარი უნივერსიტეტი. ანუ კავკასიელები გაიგებენ აი ამას, ოღონდ მართლა. ყველას, განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, კავკასიის მედიის სკოლის კურსდამთავრებულებს, მომავალ ჟურნალისტებს, პიარისა და კომუნიკაციის, სტრატეგიული კომუნიკაციის მომავალ სპეციალისტებს, როგორც ბაკალავრებს, ასევე მაგისტრებს. თქვენ გქონდათ რთული სტუდენტობა. რთული არა მხოლოდ იმის გამო, რომ თქვენ გქონდათ რთული პროგრამები და მეცადინობდით ბევრს, არამედ იმიტომაც, რომ თქვენ შეგესწროთ საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი სტუდენტობისას. მე ვარ ამაყი, როდესაც ვარ დღეს თქვენს წინაშე და გილოცავთ თქვენს კურსდამთავრებულობას, ვინაიდან თქვენ შეძელით და სწავლას 100%-ით შეუთავსეთ თქვენმა აბსოლუტურმა უმრავლესობამ ამ ქვეყნის მოქალაქეობა. თქვენ ათენებდით და აღამებდით იქ, სადაც სჭირდებოდა თქვენს სამშობლოს და თან მეცადინობდით. ეს ძალიან დიდი მიღწევაა. თქვენ ყველა ტესტი გავლილი გაქვთ და ისე გადიხართ უნივერსიტეტიდან. ჩვენ თქვენ გაძლევთ პროფესიას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის ღირებულებები, რომლებიც თქვენ ოჯახებთან ერთად მათ აუცილებლად მინდა მივულოცო. თქვენი წარმატება მიიღეთ კავკასიის უნივერსიტეტისგან და მისი ლექტორებისგან, კავკასიის მედიის სკოლის არაჩვეულებრივი გუნდისგან ლექტორების, რომლებთან ერთადაც თქვენ მართლაც მაქსიმუმი გააკეთეთ თქვენი სამშობლოს დასაცავად. გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ. ჩვენ გვჭირდება ძალიან მაღალი დონის კომუნიკაცია, თქვენი პროფესია. დღეს ჩვენი ქვეყანა, საზოგადოება არის პოლარიზებული, ამიტომ სადაც არ უნდა მოხვდეთ თქვენ, იქნებით ეს საჯარო სექტორში, იქნებით ბიზნესსა თუ იქნებით მედიაში ჟურნალისტებად. თქვენ განსაკუთრებული როლი გაქვთ, ვინაიდან ჩვენ საზოგადოებას სჭირდება ჯანსაღი, მართალი და კეთილსინდისიერი კომუნიკაცია. გილოცავთ თქვენ დამსახურებულად მიგაქვთ დღეს ჩვენი დიპლომები და ელენემ დამასწრო, ამიტომ მხოლოდ გამეორება მომიწევს ჩემი მეგობრის ელენე ჟღარკავას ფინალის. ჩვენ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, რომ როდესაც ჩვენ აქ გვიხარია ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან ციხეში, 70 ადამიანი. თავისუფლება მათ და თავისუფლება ჟურნალისტიკის პროფესიის სინდისს მზია ამაღლობელს. მადლობა თქვენ მიდიხართ პროფესიონალები, მაღალი დონის ცოდნით, ძალიან სერიოზული უნარებით და სხვათა შორის ძალიან მაღალი კულტურით, ზრდილობით და IQ-ით. გილოცავთ. თამარ აროშიძეს. Yes. I made it finally. We're gonna take it slow in the beginning, but we're gonna ჩემი ქართველი ბიონსე get a ვინ little bit არის? more active, like all the good things in life. So everybody come together and try to. ეს არის ჩემი დიენდი. These are Riley's memories, and they're mostly happy, you'll notice, not to brag. But the really important ones are over here. I don't want to get too technical, but these are called core memories. Each one came from a super important time in Riley's life, and each core memory powers a different aspect of Riley's personality.